Rugan Gasheva, tu mi se alăgeră centrul, s-a dat sastalo, dat se bulebe și s-a hâncat pe usap, trobi sam sa curis gans, ha de bada gashi pluis, chemis de dale viramene. Pond cartus pasuhi schoada schoa media sa șuolebe bzda ganmar teba pondi sa kmenu bishe sa hepraceria gans ha de bashi de dale vitronicași. Ilm Shidobi Saisaris, Kronika Tertmetsat, Zia Halambeps, Levan Guatashi, Zegagatsnopt. Batumši, Curușet, Robine, Bebispak, Zegamut, Ziebag, Zeldeba, Saham, Zepa, Usap, Trobi, Samsa, Huris, Informacet, Identificire, Bulia, Sazgor, Garet, Mkopi, Pirtač, Gupi, Romelic, Anonimurizare, Bisugandgas. Operativul Limonace, Mebis, Analizit, Dat, Gindarom, Shet, Robine, Bebi, Asapet, Kebeli, Mocobilo, Bebis, Gantau, Sebiše, Sahab, Soret, Kornis, Pardlebs, Gareden, Ganhor, Silda. Shekak, Senebit, Batumis, Otrdit, Savač, Rocentr, Shie, Evakuacija, Gamut, Hadda, Mizezi, Anonim. Mimdinare წლის 21 ianuarie შემოსული იქნა შეტყობინებები ქალაქ ბათუმში სხვადასხვა ლოკაციაზე შესაძლო ასაფეთქებელი მოწყობილობების განთავსების შესახებ. Მიღებულ შეტყობინებებთან დაკავშირებით სპეციალური ღონისძიებები იქნა გატარებული სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტული დანაყოფებისა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ბათუმის სავაჭრო ცენტრებსა და სასწავლო დაწესებულებებში, სადაც ასაფეთქებელი ნივთიერება ან მოწყობილობა აღმოჩენილი არ ყოფილა. Ამ ეტაპზე მოპოვებული ოპერატიული მონაცემების ანალიზით შეტყობინებები ასაფეთქებელი მოწყობილობების განთავსების შესახებ განხორციელდა ქვეყნის ფარგლებს გარედან, სადაც მიზან მიმართულად მითითებული იქნა საქართველოს არასრულწლოვანი მოქალაქის სარგებლობაში არსებული მობილური ტელეფონის ნომერი. Გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის საქმეზე ტერორიზმის შესახებ ცრუ შეტყობინების ფაქტზე. Მიმდინარე ოპერატიული და საგამოძიებო ღონისძიების ფარგლებში შეტყობინებების ინიციატორის იდენტიფიცირების მიზნით დახმარებისთვის ეცნობათ პარტნიორი ქვეყნების უწყებებს. Ამასთან ქსურ საზოგადოებას ვაცნობოთ, რომ 2023 წლის 30 დეკემბერს და მიმდინარე წლის 17 იანვარს ცრუ შეტყობინებები Galeria Tbilisi teroristului თავდასხმის შესახებ მიღებული იქნა საზღვარგარეთიდან და ის უკავშირდება საერთაშორისო ქსელურ თამაშებს, სადაც ჩართული არიან არასრულწლოვანი პირები სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის საქართველოდან. ასევე ხსენებული შეტყობინებების ინიციატორებად იდენტიფიცირებულია საზღვარგარეთ მყოფი კონკრეტულ პირთა წრე. ფაქტთან დაკავშირებით გატარებული იქნა შესაბამისი სპეციალური ღონისძიებები. საქმეზე გამოძიებას აწარმოებს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის კონტრტერორისტული ცენტრი. Batumši savaჭრო ცენტრები უკვე გახსნილია, ყველა დაწესებულება შეფერხების გარეშე მუშაობს. Კანგაში, მოლებში, გუშინ ცრუ შეტყობინების შემდეგ გამოცხადდა მალევე დაიწყო ხალხის ევაკუაცია. Მისეზი ასაფეთქებელი მოწყობილობების არსებობის შესახებ ანონიმური შეტყობინება იყო. Გატარებული ღონისძიებების შემდეგ გაირკვა, რომ ბათუმის სავაჭრო ცენტრებსა და სასწავლო დაწესებულებებში ასაფეთქებელი ნივთიერება ან მოწყობილობა არ აღმოჩენილა. Ფონდი ქართულ განცხადებას აურცელებს და ცალკეული მედია საშუალებების მიერ ბოლო დღეებში მომზადებულ სიუჟეტებს ეხმაურება. განცხადებაში ნათქვამია, რომ ბიძინა ივანიშვილისა და ფონდის წინააღმდეგ შავი პიარ კამპანია დაიწყო, რომლის უკან კონკრეტული პოლიტიკური ძალები დგანან. ქართულ განმარტავს, რომ ფონდის საქმიანობის შესახებ ყალბი ინფორმაციის გავრცელების მიზანი საზოგადოების სიცრუეში შეყვანაა. Cel განცხადებაში დეტალურად არის საუბარი ფონდის საქმიანობისა და რამდენიმე წლის წინ ბიძინა ივანიშვილის ოჯახის გადაწყვეტილების შესახებ, რომლის მიხედვითაც საქართველოში არსებული აქტივების უდიდესი ნაწილი საქველმოქმედო ფონდ ქართულს გადაეცა. Კარგად გვესმის, რომ ამ ყველაფრის უკან პოლიტიკურად ანგაჟირებული დაინტერესებული პირებისა და რიგი არასამთავრობო ორგანიზაციების კონკრეტული დაჯგუფება დგას, რომელიც რჩება რა ჩრდილში წარმოადგენს ამ ხელოვნურად მართული პროცესის მთავარ დამკვეცსა და დირიჟორს, ვკითხულობთ განცხადების დასასრულს. Მცირე პაუზის შემდეგ პოლიტიკურად ანგაჟირებულმა მედიამ ისევ შეუტია ფონდ ქართულს. Ბოლო დღეებში რამდენიმე ტელეკომპანიამ, რომელთა ზურგს უკან მარტივად ამოიცნობა კონკრეტული პოლიტიკური ძალები, გაშალეს შავი პიარის ერთიანი ფრონტი ბიძინა ივანიშვილისა და ფონდი ქართულს წინააღმდეგ. Შეტევა ცალსახად კოორდინირებულია, ვინაიდან სხვადასხვა სიუჟეტს ფონად გასდევს ერთიანი ლაიტმოტივი. ივანიშვილი თავისი სამშენებლო აქტივობით ჩადის დანაშაულს, რითაც მაყურებელთა ცნობიერებაში სპეციალურად ყალიბდება განწყობა, რომ შედებლობა ბოროტებაა, ხოლო თუ შედებელი ივანიშვილია, მაშინ ეს უკვე კრიმინალია. არადაა წინა ხელისუფლების პერიოდში იგივე მედია კლასტერი ნებისმიერ მშენებლობას პოზიტიურ ჭრილში განიხილავდა და მაშინდელი ხელისუფლების მიერ ხშირად ერთი და იმავე ობიექტების მრავალჯერ საზეიმოდ გახსნას ზარზე იმითაშუქებდა, რაც პრინციპში არც არის დასაძრახი, რამე თუ ზოგადად აღმშენებლობა და ქვეყნის ინფრასტრუქტურის განვითარება პოზიტიური და სასარგებლო მოვლენაა. პრობლემა ჩნდება ორმაგი სტანდარტების შემოღებისას, როდესაც საღიაზრი ეწირება პოლიტიკურ დაგვეთ და ის, რასაც წინა ხელისუფლების დროს ლამის გმირობად წარმოაჩენდი, დღეს დანაშაულად გაქვს გამოცხადებული.
Ცხადია, რომ ამ მუსუსური, მაგრამ კარგად ორკესტრირებული ბრალდებების უკან რეალურად მხოლოდ პოლიტიკური სარჩულია, თუმცა ვინაიდან ნებისმიერი მსგავსი გამოხდომის რეაგირების გარეშე დატოვებამ შესაძლოა ვინმეს თვალში დამაჯერებლობა შეეძინოს, ამ შეთითხმილ ბრალდებებს იძულებულები ვართ კვლავაც პასუხი გავცეთ მათ გამავრცელებლებს. საჯაროდ ცნობილია, რომ რამდენიმე წლის წინ ბიძინა ივანიშვილის ოჯახმა საქართველოში არსებული აქტივების უდიდესი ნაწილი საქველმოქმედო ფონდ ქართუს გადასცა. Ფონდი უშუალოდ ან მისი შვილობილი კომპანიების მეშვეობით მართავს ამ აქტივებს და მიღებულ შემოსავალს კვლავ საქველმოქმედო მიზნებს ახმარს. Ეს არის გამჭვირვალე და კანონმდებლობით ნებადართული საქმიანობა. ბუნებრივია, ჩვენს წინააღმდეგ მიმართული მედია კამპანიის მიზანს არ წარმოადგენს სიმართლის დადგენა. Ყველა სიუჟეტი იფუთება მაქსიმალურად გაუგებარი ფრაზებით, რომლებსაც როგორც წესი ისურიან საეჭო წარმომავლობის ექსპერტები. Ეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ დააბნიონ რიგითი მსმენელი და მასალის გადმოცემის სიმძაფრით, ტონალობით ხშირად, მუსიკალური გაფორმებითაც კი შეუქმნან მას მათთვის სასურველი განწყობა და დააჯეროთ იმაში, რომ ადგილი აქვს საშინელ მზაკრულ დანაშაულს. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში მიზანი იყო დაეჯერებინათ მაყურებლისთვის, რომ ქველმოქმედებას ამოფარებული ივანიშვილი ცდილობს ქველმოქმედებით ფულის შოვნას. Არადა რეალურად ივანიშვილების ოჯახი ფონდი ქართუს ერთადერთი დონორი, ანუ ბიძინა ივანიშვილი ფონდს თავად სწირავს რეგულარულად საკუთარ სახსრებსა და შემოსავლებს და ქველმოქმედებისთვის საკითხს იმდენად ფაქიზად ეკიდება, რომ ფონდის არსებობის ლამის 30-წლიანი ისტორიის მანძილზე არცერთხელ დაუფინანსებია ფონდის მეშვეობით თავისი ოჯახის რომელიმე წევრი, ნათესავი ან ახლობელი. Ამ დროს კი მას ფონდის ხარჯებზე გამდიდრებას ედავებიან. Ამ შემთხვევაშიც სიმართლე ზედაპირზეა. Ფონდის შვილობილმა კომპანიებმა გაასხვისეს მათ საკუთრებაში არსებული მიწისნაკვეთი, რაზეც მომავალმა ინვესტორმა უნდა განახორციელოს სამშენებლო პროექტი. Მიწის გაყიდვებით მიღებულ შემოსავალს ფონდი მისი საქველმოქმედო მიზნებისკენ მიმართავს და მიმდინარე პროექტებს დაახარჯებს. Უკვე მრავალჯერ საჯაროდ გაცხადდა, რომ გასაგები მიზეზების გამო ბიძინა ივანიშვილი დღეს ფაქტობრივად არაფორმალური სანქციების ქვეშ იმყოფება, რაც ბუნებრივი აფერხებს ფონდისადმი მის დონაციებს. მიუხედავად ამისა, ფონდი დღესაც აგრძელებს პროექტებს და ასეულობით მილიონ ლარს ხარჯავს ჩვენი ქვეყნის საკეთილ დღეოდ, თუმცა რომ არ ყოფილიყოს ზემოთ ხსენებული წინაღობა, ორჯერ და სამჯერ მეტ სამუშაო შევასრულებდით და გაცილებით წინ წავწევდით არსებულ პროექტებს, რომელთა შორისაა ჩვენი ქვეყნის განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის უმნიშვნელოვანესი ობიექტები. იქმნება პარადოქსული ვითარება, რა დროსაც თუ ფონდი სამშენებლო გეგმებს სადმე ჩამორჩება, გვაკრიტიკებენ ნელი ტემპისთვის, ხოლო სადაც არა, იქ თავად მშენებლობა ცხადდება ბოროტებად, რისთვისაც დაუსრულებელ, უსუსურ და აბსურდულ ბრალდებებს გვიყენებენ. მსგავსი კრიტიკა არახალია. გავაკეთოთ პატარა ისტორიული ექსკურსი და გავიხსენოთ არც თუ ისე დიდი ხნის წინანდელი, მაგრამ უკვე დავიწყებული ამბები. დაახლოებით 2008 წელს პირველად დაიწყო მსგავსი პიარ შეტევა ბიძინა ივანიშვილსა და ფონდ ქართუზე. Машин газетებში დაიბეჭდა შალვა ნათელაშვილის სტატიები, უпроსტორეთ კი მისი მოკლე პასკვირების სათაურით, ამიტომაც ეს პიროვნება არის საქართველოს მტერი. Ამ სულელური ტექსტების მოკლე შინაარსი გულისხმობდა იმას, რომ საქველმოქმედო პროექტების მეშვეობით ივანიშვილი ეხმარება არა ქვეყანას, არამედ სააკაშვილის რეჟიმს, ხოლო იქამდე კი მისი შექმნილი იყო შევარნაძის რეჟიმი, ამიტომაც მისი ქველმოქმედება ცხადდებოდა ბოროტებად. 2011 წლიდან, როდესაც ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში მოვიდა, ნათელაშვილის ეს ნარატივი გადაიღო მაშინდელმა მართულმა გუნდმა და დაიწყო წარმოუდგენელი მასშტაბის შეტევა და ზეწოლა როგორც თავად ივანიშვილზე, ისე ქართულ ყველა სტრუქტურაზე, რომელთა ბირთვს ბუნებრივია ფონდი ქართულ წარმოადგენდა. Სწორედ მაშინ ლამის კატეგორიულ იმპერატივში აიყვანეს პროპაგანდისტული ნარატივი იმის თაობაზე, რომ ქველმოქმედება ბოროტებაა. საზიანოდ გამოცხადდა ფონდის ყველა პროექტი და პროგრამა. გაასაჯაროვეს ბენეფიციართა სიები, სისულე და ჩერაცხეს თეატრებისა და მუზეუმების რემონტი, უსარგებლო და მამნე უწოდეს ფონდის მიერ აგებულ გარემონტებულ და სახელმწიფოსთვის გადაცემულ ობიექტებს, მათ შორის საავადმყოფოებს, რაგბის სტადიონებს, სკოლებს, თეატრებს, მუზეუმებს, შეკვეთილი ზღია საკონცერტო დარბას, თბილისის ოპერას, ბათუმის დელფინარიუმს და მრავალ სხვას. საგულისხმოდა სახალისოა, რომ ზემოხსენებული ბატონი ნათელაშვილი, რომელმაც საწუგე სააკაშვილის მომხრეთა ბანაკში ამოყო თავი, დღეს ამ პოზიციებიდან აგრძელებს არანაკლები აბსურდულობისა და კომიკური ხასიათის ბრალდებების სროლას ივანიშვილისა და ქართულს მიმართ. გულწრფელად უნდა ვაღიაროთ, რომ პოლიტიკური სატირისა და კომედიის ჟანრში ის განუმეორებელია, როგორც შანსა მიმართული და ერთიანი გეგმით ორკესტრირებული ბინძური კამპანიის დამკვეთებიც სათანადოდ უფასებენ მას ამ ნიჩს. არსებობს ცნობილი გამონათქვამი, რომ ადამიანთა უგუნურობას არ აქვს საზღვარი, რომელსაც სხვადასხვა რედაქციით რამდენიმე ცნობილ მოღვაწეს მიაწერენ. ჩვენ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ ნათელაშვილის განცხადებების სისულელესა და აბსურდს ნამდვილად არ აქვს არანაირი ზღვარი.
Cărcat Guesmis, Roman Polapris Ucam, politicura de angajare bulii, da interesebuli pirebisa da rigi arasantorobu organizație bis concretului dajgu pebadgas. Romelic Arcebara Acerdiuși, Zarmuadgensam Helun Urad Martuli procesis, Tavar Dampuetsa da dirijors. Საქართველო ჩინეთის პარტნიორული ურთიერთობების გაღრმავების პარალელურად ოპოზიციის ნაწილი მმართველი გუნდის შეფასებით მიზანმიმართული სიცრუის გავრცელებას ცდილობს. ხელისუფლების ოპონენტები საქართველოს ჩინეთთან დაახლოების ფაქტს აკრიტიკებენ, რადგან მათი ნაწილი იმედის კვირის ინფორმაციით ტაივანიდან ფინანსდება. ამავე ინფორმაციით დაფინანსებულთა შორისაა თინახი და შელიც, მასთან დაკავშირება ქრონიკამ სცადა, თუმცა უშედეგოდ. Cartulii oțnebis liderebis განცხადებით საგარეო პოლიტიკის უცოდინრობის გამო ოპოზიციონერები მორიგ მავნებლობას ჩადიან და სხვადასხვა ფონდის დაფინანსებით საზოგადოებაში ანტიჩინური განწყობის გაღვივებას ცდილობენ. საქართველოს აქვს სტრატეგიული მდებარეობა, ჩვენ ბუნებრივად გეოგრაფიულად ვაკავშირებთ ერთმანეთს ევროპასა და აზიას, დასავლეთსა და აღმოსავლეთს და ჩვენი სურვილია, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად განვავითაროთ ჩვენი სატრანზიტო ფუნქცია. ჩინეთს აქვს სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმება გაფორმებული, არაერთ ევროკავშირის წევრ ქვეყანასთანაც კი ასეთ დროს, როდესაც ჩინეთთან სტრატეგიული პარტნიორობის შეთანხმების გაფორმებას უწოდებ ცუდ საქმეს, ეს არის რბილად რომ ვთქვათ, სპეკულაცია და მეტი არაფერი. Მე არ მგონია, რომ მათ ამდენი ცოდნა მაინც არ ქონდათ საგარეო პოლიტიკის, რომ ასეთი არასწორი შეფასებები არ გააკეთონ. Უბრალოდ ეს არის ჩვეულებრივი მორიგი მავნებლობა მათი ამ მხრიდან. Მათ აღიზიანებთ უბრალოდ ყველა ნაბიჯი, რომელიც დაკავშირებულია ჩვენი ქვეყნის განვითარებასთან, ეკონომიკური წინსვლის პერსპექტივებთან. Ფაქტია, რომ ქაბოტონი თინა ფინანსდება ტაივანის მხრიდან. Არის ოფიციალური ფონდები და გასაგები არის, რომ სწორედ ამ დაკვეთიდან გამომდინარე ის ცდილობს საქართველოში ანტიჩინური განწყობები გააღვივოს. Ეკლესიაზე თავდასხმა სპეციალური რეპორტაჟი მიუძღვნა იმედის კვირამ. ეკლესიაში შეჭრა და ვანდალიზმი შვიდიანვრის რუსულ შობად მონათულა კათოლიკოს პატრიარქის ჯაშუშად მოხსენიება. მმართველი გუნდის თქმით ეს არასრული ჩამონათვალია იმ ქმედებების, რომელთაც ეკლესიის მტრები მიმართავენ და მართმადიდებელ მრევლს შეურაცხყოფას აღენებენ. საკითხი იმედის კვირაში მმართველი პარტიისა და საპატრიარქოს წარმომადგენლებმა შეაფასეს. Ნიშანდობლივია ისიც, რომ ეს ამბავი დაიწყო გიორგი კანდელაკისგან, ადამიანი, რომელიც დღეს წარმოაჩენს თავს როგორც NGO-ს წარმომადგენელი, ეს არის სოვლაბის ერთ-ერთი აქტიური წევრი და ამავე დროს ეს არის ადამიანი, რომელიც ევროპული საქართველოს პარტიის პოლიტსაბჭოს წევრი არის. Აი აქ არის ზუსტად მთავარი პრობლემა ჩვენი სამოქალაქო სექტორისა, რომ რეალურად სამოქალაქო სექტორი გახდა თავშესაფარი პოლიტიკოსებისა და იქცა პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგის მძევლად. ამისი ნაწილი იყო მათ შორის შობის აღნიშვნის თარიღთან დაკავშირებული გაუგონარი ისტერია, რომელიც მოაწყო NGO და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა. ეს ყველაფერი და ეს თავდასხმა და მტრული რიტორიკა საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგ ხორციელდება ევროპის, დასავლეთის და ლიბერალიზმის სახელით. პასუხისმგებლობა უკვე არის არა იმდენად ამ NGO-ების თუ პოლიტიკურ პარტიების მხარეს, არამედ იმ დონორების მხარეს, რომელთა დაუდევრობითაც ევროპელი და ამერიკელი მოქალაქეების გადამხდელების თანხები მიედინება რელიგიური რადიკალიზმით და ანტიეკლესიური რადიკალიზმით გატაცებულ პოლიტიკურ თუ სამოქალაქო ჯგუფებში. გასაგები არის, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი არ მიესალმება სტალინის გამოსახულებას ტაძარში. ჩვენი განცხადებაც რეალურად ამბობს, რომ კანონიკას აცდენილი რო არის ეს ხაწერა, აქ უნდა მოხდეს დაკორექტირება. Მაგრამ მიზანი მანდ არის, რომ საზოგადოების მხარდაჭერა მოიპოვოს მავანმა და მიეცეს საშუალება ეკლესიაში განახორციელოს მსგავსი დესტრუქციული ქმედება. საქართველო მეკრთამეობის შემთხვევების სიმცირით მსოფლიოში მე-13 ადგილზე და ევროპის საუკეთესო ათეულშია სამთავრობო კონტრაქტების მოპოვებისას. მოსყიდვისგან თავისუფლებით კი მსოფლიოში საუკეთესო, ამის შესახებ საუბარია მსოფლიო ბანკის საწარმოთა კვლევაში. აღნიშნული კვლევა 4 წელიწადში ერთხელ ტარდება, მისი მიზანია ბიზნეს გარემო შეფასება. კვლევა საქართველოში ბოლოს 2023 წლის აპრილიდან 2023 წლის სექტემბრის ჩათვლით ჩატარდა. ამ პერიოდში ქვეყანაში 592 კომპანიის მფლობელი და მაღალი რანგის მენეჯერი გამოიკითხა.
Camuțita, rom să cătu să aș mut în avem pozitiv în soplioși, an de corupție urmă martule vid, mărtă pe în avem de solis a da, așcuatit două sute zdrisit, da camuțe ulia rocurt regiunii, este un tram soplioși. Camertel obișnuit rămâne de azi ane bisbral de bici camertel dam tule bmatas chras ot chmutel zdaba de bolit arsul și na camertele bim amagasi de agaus. Camuțe bici dat gîn darom bral de bol matel obiș municipalitatei sopel la pancurși. Urtier cel apare că bici degat samitana sopleli dajra ris chem degat chem trovisat gili dan miimala. Dajreli amagasi bici savad mcopoși gada iuane stada ce sa ba misi sa medicinu dachmare ba udar debat. Dan shauli samet slam devadit patim roba situalisinems. Kudauri kobis monakvetze misabmeliani da nakhevrad misabmeliani autotransportis mozdraoba akrdzalulia. Mleta Kudaurisa da Kudauri kobis monakvetebze autotransporti imozdraobebs gaucherblat. Kudauri kobis monakvetze ki mkholod zvav damtsavi guirabebis gavlit. Qvela sakhis autotransportis mozdraoba akrdzalulia shida sakhmtsepoebrevi mnishnolobis zugdidi jvari mestia lastili saavtomobilo gzis kalaushgulis monakvetze tskhayshi kalis monakvetze ki akrdzalulia mkholod misabmeliani da nakhevrad misabmeliani autotransportis mozdraoba. Tovis gamo asevi akzalulia misabmeliani da nakhevrad misabmeliani transportis mozdraoba nakherala sughaldekhelsets. Dabolos klaus sakartvelo tbilisis anza zurmukhtis prad ganatsda tbilisis meris informatsiit amit daiqo eronulis screening centris mier sashvilosnos khelis kibos shesakheb tsnobierebis amaglebis sainformatsio kampania. Mimdinare tveshi msoplioshi svadasva ghonistieba shesabamisi simboloebis tankhlebit mimdinareobs rats kibos shesakheb tsnobierebis amaglebas da letaluri shemtkhoebis tavidan atsilebas isakhavs misnat. Moharul i-a rămpul ramdeni metelia, sa cartelot uert teba, sa irtașoriso activobas, da, kibos prevenții, sa da zogade tam probleme, sa da mi solidarobis, kamo hatule bis miznit, tbilisis anza, sa anatepsi sa ba mis perepsi. Imarteva se veshua gonis diebe, biromle bis mi martulia, kibos se sahept, no biere bis amahle bisaken. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის ქრონიკა მოკლე ანონსით პირველ საათზე დაბრუნდება მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსჩიზე.